ლიტვას ქალაქ მემელს დღევანდელ კლაიპედას, დანიას შლეზვინგის ნაწილს, ჩეხოსლოვაკიას სილეზიის მცირე ნაწილს, ერთა ლიგას 15 წლით ზაარს, ხოლო საფრანგეთს ზааრის ქვანახშირის მაღაროებს. გერმანიას მკაცრად უნდა დაიცვა ავსტრიის დამოუკიდებლობის აღიარების ვალდებულება. რაინის ორივე სანაპიროს 50 კილომეტრიანი ზოლი დემილიტარიზაციის ზონას უნდა დაქვემდებარებოდა. აფრიკაში გერმანიას უკლებლივ ყველა კოლონია ჩამოერთვა და ისინი გამარჯვებულმა ქვეყნებმა გადაინაწილეს. ჩინეთში ყველა კონცესიაზე, პრივილეგიაზე და საკონსულო იურისდიქციაზე გერმანიამ უარი განაცხადა და ასევე უარი თქვა სიამში ყოველგვარ საკუთრებაზე. გერმანიის სამხედრო სახმელეთო ძალები 1 მილიონზე მეტი არ უნდა გამختარიყო. აუცილებელი სამხედრო სამსახური გაუქმდა. სამხედრო საზღვაო ფლოტის ძირითადი ნაწილი გამარჯვებულ ქვეყნებს გადაეცა. ანტანტის ქვეყნების მთავრობებისა და ცალკეული მოქალაქეებისთვის რეპარაციის ფორმით გერმანიას დანაკლისი უნდა აენაზღაურებინა. ვერსალის ხელშეკრულებით დამცირებულ გერმანიაში ნოყიერი ნიადაგი მომზადდა ქვეყნის ხელისუფლებაში ნაციონალ-სოციალისტების მოსასვლელად. ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრების დავალებით თავისუფალმა მოთამაშეებმა მეორე მსოფლიო ომისთვის მზადება დაიწყეს. მათ მიერ შერჩეული მესამე რეიხის ფიურერი ადოლფ ჰიტლერი იმ ამოცანის გადასაწყვეტად იქნა მომზადებული, რაც გერმანული არსის, სულისა და მე იმპულსის განადგურებაში გამოიხატა. ჰიტლერის მეთაურობით გერმანულმა ნაციზმმა არა მარტო სხვა ერებთან, არამედ საკუთარი ხალხის სულთან მიმართებაში უმძიმესი დანაშაული აიღო თავის თავზე. ცენტრალური ევროპის დანგრევა განადგურება, გერმანული სულიერების არსის დამახინჯება ნიშნავს სულთან დედამიწის ცივილიზაციის კავშირის გაწყვეტას, მატერიალურ უკუნეში ჩაძირვას და მსოფლიო ნორმალური განვითარების დაღუპვას. გერმანიაში ნაციზმის ექსპერიმენტის განხორციელების მიზანი იყო: პირველი, მეს კულტურული ცენტრის ამოძირკვა; მეორე, ინგლისურ ენოვანი სამყაროს სამეურნეო კონკურენტის მოსპობა; მესამე, გერმანული და რუსული კულტურების დაშორება. სამეურნეო კონკურენტის მოშორება უპირველეს ყოვლისა ნიშნავდა გერმანიაში ფულის ემისიის კონტროლზე აყვანას და გერმანული მარკის დოლარზე გამოვლას. ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და დიდი ბრიტანეთის მხრიდან გერმანული მეცნიერულ-ტექნიკური მიღწევების, გერმანელი ფიზიკოსების, ექიმების, ინჟინრებისა და უდიდესი კორპორაციების, ისეთი როგორიც იყო იგენ ფარბენის ხელში ჩაგდებას. ვნახოთ, რას წერდა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი უინსტონ ჩერჩილი თავის მეგობარს, ლორდ რობერტ ბადბის გერმანელების შესახებ. გერმანიის უპატიებელი ბრალი იყო ის, რომ გერმანიას ჰქონდა მცდელობა მეორე მსოფლიო ომის წინა პერიოდში გამოეთავისუფლებინა საკუთარი ეკონომიკური სიმძლავრეები მსოფლიო სავაჭრო სისტემისგან და შეექმნა საკუთარი გაცვლის მექანიზმი, რომელიც მსოფლიო ფინანსებს მოგების გარეშე დატოვებდა. ამიტომაც ჩვენ ნაციონალ-სოციალისტებს კი არ ვეომებით, არამედ ჩვენ ვიბრძვით გერმანელი ხალხის წინააღმდეგ, რათა ერთხელ და სამუდამოდ განადგურდეს გერმანია. ჩვენ გერმანული სულის, შილერის სულის მოსპობა გვინდა, რომ ეს სული აღარასოდეს აღორძინდეს. ამით ყველაფერია ნათქვამი. ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრების მითითებით
შავმა არისტოკრატიამ 1918 წლის შემდეგ დაანგრია რუსეთის, ავსტრია-უნგრეთის, ოსმალეთისა და გერმანიის იმპერიები და გააუქმა ამ იმპერიების მონარქიული სახლები. 1945 წელს მესამე რეიხი ორ ნაწილად გაყო და სტალინს აღმოსავლეთ ევროპაში სოციალისტური ბანაკის შექმნის ნება დართო. 1954 წლის 1-დან 22 ივლისამდე ამერიკაში, ნიუ-ჰემპშირის შტატში, კურორტ ბრეტენ-ვუდში კონფერენცია გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა 54 სახელმწიფო მიიღო. მიღებულ იქნა ფულადი ურთიერთობებისა და სავაჭრო ანგარიშგების საერთაშორისო სისტემა. ამ სისტემამ საფუძველი ჩაუყარა ისეთ ორგანიზაციებს, როგორიცაა რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკი EBRD და საერთაშორისო სავალუტო ფონდი IMF-ი. ბრეტენ-ვუდის საფინანსო კონფერენციაზე დასავლეთის პოლიტიკურ ფინანსურმა ელიტამ თავის სანუკვარ მიზანს მიაღწია, რისკენაც დაახლოებით 400 წლის განმავლობაში ისწრაფვიდა. ოქროთი უზრუნველყოფილი დოლარი მსოფლიო ვალუტა გახდა. საერთაშორისო ანგარიშწორების სისტემა ამერიკულ დოლარზე გახდა გამობმული. შავმა არისტოკრატიამ დოლარის ეგრეთ წოდებული დემოკრატიული არჩევნებისა და ფულზე გაყიდული პოლიტიკოსების საშუალებით დინასტიური პრინციპი ბიზნეს სტრუქტურებში გადაიყვანა და იქ შეინახა. მართვის მემკვიდრეობითი პრინციპი არსად არ გამქრალა. ის უბრალოდ გლობალურ ტრანსნაციონალურ კორპორაციული დონის ბიზნესში ჩაინერგა. General Electric-ის დამფუძნებელი ვალტერ რეტენაუმ ერთხელ თქვა: 300 ოჯახი ერთმანეთს კარგად იცნობს. ისინი ევროპისა და მსოფლიოს ბედ იღბლის მმართველები არიან და მემკვიდრეებს თავისივე გარემოდან ირჩევენ. ამერიკელი ისტორიკოსი, პრეზიდენტ კლინტონის ყოფილი მრჩეველი კერკლ ქვიკლი წერდა, რომ მსოფლიო ფინანსური სისტემის მაგნატებს, არისტოკრატიულ ოჯახებს, მსოფლიო პოლიტიკის მართვა, ანუ მსოფლიო ეკონომიკის კონტროლი ძველი ფეოდალური მანერებით სურთ, მათ მიერვე მოწყობილ კონფერენციებზე და შეხვედრებზე. ამ ყველაფრის საფუძველია შვეიცარიაში განლაგებული საერთაშორისო ანგარიშწორების მსოფლიო ბანკი. ეს ბანკიც ფედერალური რეზერვის მსგავსად კერძო პირების საკუთრებას წარმოადგენს. ასევე კერძო სტრუქტურებია იმ სახელმწიფოების ცენტრალური ბანკები, რომელთა ვალუტაც დოლარზეა გამობმული. ამ სახელმწიფოებს ეკონომიკური განვითარების კურსს ფედერალური რეზერვის დაქვემდებარებაში მყოფი მსოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდი უდგენს. სავალუტო ფონდმა ფუნქციონირება 1947 წლის 1 მარტს დაიწყო. ეს ორგანიზაცია სხვადასხვა სახელმწიფოებისთვის კრედიტების გაცემით არის დაკავებული. კრედიტების მიღების შემდეგ ვალებში ჩაფლული სახელმწიფოები სავალუტო ფონდის რეკომენდაციით თანდათან იწყებენ სხვადასხვა ჯურის ინვესტორების მიპატიჟებას. სინამდვილეში ინვესტორები ახორციელებენ სახელმწიფოს ძარცვას და ამზადებენ ეკონომიკური ფინანსური ტოტალური კონტროლის დამყარებას. ამგვარად, სავალუტო ფონდი ფულის მეპატრონეებისთვის რაღაც ყინულმჭრელი გემის მსგავს წარმოადგენს. ამერიკულ დოლარზე მიბულ სახელმწიფოებში სავალუტო ფონდს ფულზე გაყიდული პოლიტიკოსების სახით ყველგან თავისი ხელის ბიჭები ჰყავს. გამონაკლისი არც საქართველოა. 1971 წლის 15 აგვისტოს
პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონის გადაწყვეტილებით ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინამ შეწყვიტა დოლარის გაცვლა ოქროზე. ანუ გაუქმებულ იქნა ოქროს სტანდარტი. დოლარსა და ოქროს შორის კავშირის გაწყვეტა იურიდიულად 1976 წელს იამაიკის სავალუტო საფინანსო კონფერენციაზე გაფორმდა, რომელზედაც ოქროს დემონეტიზაცია გამოცხადდა. ფაქტიურად შეიცვალა 1954 წლის ბრეტენ-ვუდის კონფერენციის გადაწყვეტილება, რომ მსოფლიო ვალუტა დოლარი ოქროთი უნდა ყოფილიყო გამაგრებული და ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინას უნდა უზრუნველყო 35 დოლარის 1 უნცია ოქროზე გაცვლა. ამით ოქრო გახდა საბირჟო საქონელი, როგორიცაა ნავთი, ხორბალი, ყავა და სხვა. ოქროს დემონეტიზაციის გადაწყვეტილებას თავის პრეისტორია აქვს, რომელიც საფრანგეთის პრეზიდენტს დეგოლს უკავშირდება. 1965 წლის მარტში დეგოლმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს ნიუ-იორკის პორტს 2 გემი მიაყენა. თითოეულში 750 მილიონი დოლარი იყო მოთავსებული. ბრეტონ-ვუდის შეთანხმებით დეგოლმა $1.5 მილიარდში შესაბამისი 825 ტონა ოქრო მოითხოვა. ფორტ ნოქსის საცავიდან გამოტანილი ოქრო ფრანგულ გემებზე დაიტვირთა. ამ პრეცედენტის შემდეგ იაპონიამ, გერმანიამ, კანადამ და სხვებმაც საკუთარი ოქროს უკან დაბრუნება მოინდომეს. სამართლიანი მოთხოვნის საპასუხოდ ფულის მეპატრონეებმა ოქროს სტანდარტი გააუქმეს, რის შემდეგაც დოლარის მწვანე ქაღალდის ღირებულება დაბეჭდილი და ბრუნვაში ჩადებული რაოდენობითა და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მე-6 ფლოტის სიძლიერით განისაზღვრება. მწვანე ქაღალდი არაფრით არ არის გამაგრებული. მიუხედავად ამისა, დოლარი არა მარტო ამერიკას, არამედ მსოფლიოს თითქმის ყველა სახელმწიფოს აკონტროლებს, რადგანაც ის და მხოლოდ ის არის საერთაშორისო გაცვლითი საშუალება. დღეს ამერიკული დოლარი მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნადი საქონელია. დასავლეთის პოლიტიკურ ფინანსურმა ელიტამ ფულის ტოტალური კონტროლის დასამყარებლად 2010 წელს ამერიკის სენატს ფატკას კანონი მიაღებინა, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს ბანკების უმრავლესობა ამერიკის შეერთებული შტატების საგადასახადო სამსახურში რეგისტრირდება. ამის შემდეგ საგადასახადო სამსახურს უფლება ეძლევა თავისი და უცხო ქვეყნების ბანკებიდან მიიღოს ნებისმიერი ფიზიკური და იურიდიული პირების ანგარიშებზე არსებული თანხის ბრუნვის შესახებ ინფორმაცია. ანუ ამერიკის შეერთებული შტატების საგადასახადო სამსახურის მხრიდან ფატკას კანონის საფუძველზე ფულის მოძრაობაზე ტოტალური კონტროლი მყარდება. საგადასახადო სამსახური კი თავის მხრივ ფედერალური სარეზერვო სისტემის ფილიალს წარმოადგენს. ახლა ვისაუბრებ ერთ-ერთ გავლენიან ანგლო-საქსურ დახურულ საზოგადოებაზე, თავის ქალადა ძვლებზე და მისი წევრების, ბუშების ოჯახზე. 1991 წლის 9 აპრილს უზენაესმა საბჭომ და ეროვნულმა ხელისუფლებამ ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ქართველები იმედის თვალით შეხურებდნენ მსოფლიო დემოკრატიის ფორპოსტს ამერიკის შეერთებულ შტატებს და პრეზიდენტ ჯორჯ ბუშისგან თავისუფლებისთვის ბრძოლის სამართლიან საქმეში მხარდაჭერას ელოდნენ. დახურული საზოგადოების თავის ქალადა ძვლების საძმოს წევრმა ჯორჯ ბუშმა უფროსმა, მეტსახელად მაგოგმა, ქართველებს
ცივი წყალი გადაგვავლო და საქართველოს პრეზიდენტს ბოროტების იმპერიასთან მებრძოლ ეროვნულ გმირსა და სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის თავდადებულ რაინდს დინების საწინააღმდეგოდ მოცურავე პოლიტიკოსი უწოდა. რაში იყო საქმე? კითხვაზე პასუხის გასაცემად მოკლედ განვიხილავ დახურულ საზოგადოებას, თავის ქალად და ძვლებს. ანგლოსაქსონურ სამყაროში ერთ-ერთი გავლენიანი დახურული საზოგადოება, თავის ქალად და ძვლები, თავის წარმოშობის სათავეს უილიამ ჰარინგტონ რასელის კომპანიის ფინანსური საქმიანობიდან იღებს. რასელების კლანი მე-19 საუკუნეში ოპიუმის ვაჭრობით იყო დაკავებული. გერმანიაში მოგზაურობისას უილიამ რასელი ილუმინატების იდეური მამის ადამ ვესჰაუფტის მსოფლმხედველობას ეზიარა. ილუმინატთა 5 ძირითადი პრინციპია. პირველი, მონარქიის განადგურება. მეორე, პატრიოტიზმისა და ეროვნულობის მოსპობა. მესამე, რელიგიის განადგურება. მეოთხე, კერძო საკუთრების განადგურება. მეხუთე, ოჯახის ინსტიტუტის დასუსტება. ილუმინატთა ამ დემონური არსის მქონე ფუძემდებლურ პრინციპს ხელს მოაწერს როგორც თავგადაკლული გლობალისტი ლიბერალი, ასევე იდეური ბოლშევიკიც. ოპიუმის ვაჭრობით ნაშოვნი ფულით ამერიკაში დაბრუნებულმა უილიამ რასელმა თავის მეგობარ ალფონსო ტაფტთან ერთად 1833 წელს იელის უნივერსიტეტის ეზოში ეგრეთ წოდებული მავზოლეუმის მსგავსი სამარხი, დახურული კლუბი ააშენა, სადაც თავის მეგობრებთან და თანამოაზრეებთან საიდუმლო შეხვედრებს მართავდა. საიდუმლო შეკრებებზე საუბარი ილუმინატთა მსოფლმხედველობას და მსოფლიოს მმართველობას ეხებოდა. დახურული საზოგადოება, თავის ქალად და ძვლების წევრები მხოლოდ პროტესტანტული აღსარებლობის ანგლო-საქსონური არისტოკრატიული ფენის წარმომადგენლები იყვნენ. ისინი თავის თავს თეთრ ანგლო-საქსონს პროტესტანტებს უწოდებდნენ. ეს ადამიანები ამერიკული საზოგადოების მხრიდან აღიარებულ ელიტას წარმოადგენდნენ. მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან კლუბის კარები ებრაელებისთვის, შავკანიანებისთვის და ქალებისთვისაც გაიღო. უილიამ რასელის მეგობარი ალფონსო ტაფტი ამერიკის შეერთებული შტატების 34 გენერალური პროკურორი და ასევე 27 პრეზიდენტის ჰოვარდ ტაფტის მამა იყო. ჰოვარდ ტაფტიც თავის ქალად და ძვლების საზოგადოების წევრი გახლდათ. დახურული საზოგადოება თავის ქალად და ძვლები მაღალი რანგის სახელმწიფო ჩინოვნიკთა ნამდვილ სამჭედლოს წარმოადგენს. მოვიყვან რამდენიმე მაგალითს. ავერალ ჰარიმანი, საბჭოეთში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი, ბიზნესმენი, მილიარდერი. უილიამ კლინტონი, 42 პრეზიდენტი, 1993-2001 წლები. ჯონ კერი, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი, 2013-17 წლებში. სტივენ მნუჩინი, ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრი, 2017 წლიდან. საძმოს წევრები ასევე იყვნენ და არიან სენატორი პრესკოტ ბუში, მისი შვილი ჯორჯ ბუში, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი 1988-92 წლებში და შვილიშვილი პრეზიდენტი ასევე ჯორჯ ბუში უმცროსი 2000-2008 წლები. ამერიკის შეერთებული შტატების 51 პრეზიდენტის ჯორჯ ბუში უფროსის მამა პრესკოტ ბუში ახალგაზრდობაში მანქანების საბურავებს ყიდდა. დოროთი უოლკერზე დაქორწინების შემდეგ
მისმა სიმამრმა ჯორჯ ჰერბერტ უოლკერმა სიძე თავის ბიზნესში წაიყვანა და სულ მალე პრესკოტ ბუში ნიუ-იორკის უნიონ ბანკინგ კორპორეიშენის შვილობილი კომპანიის ბრაუნ ბრაზერს ჰარიმანის პარტნიორთა საბჭოს წევრი გახდა. იელის კურსს დამთავრებულმა პრესკოტ ბუშმა თავის ორ მეგობართან ერთად ოკლაჰომაში ფორტ სილის ფედერალური სასაფლაოდან აპაჩთა ტომის სახელგანთქმული ბელადის ჯერონიმოს თავის ქალა ამოთხარა და იელის უნივერსიტეტის დახურულ საზოგადოებას საჩუქრად უძღვნა. ჯერონიმოს თავის ქალას ამ საძმოს წევრები სხვადასხვა რიტუალების დროს იყენებდნენ. მეორე მსოფლიო ომის დროს საბანკო გაერთიანება ბრაუნ ბრაზერს ჰარიმანი გერმანელ ნაცისტებთან თანამშრომლობდა. ჰიტლერის ხელისუფლების სტრუქტურების, კერძოდ ოსვენციმის საკონცენტრაციო ბანაკის აქტივები სწორედ ამ კომპანიის მაქინაციებით თეთრდებოდა, რომლის დირექტორთა საბჭოს წევრიც იყო პრესკოტ ბუში. ასევე ბრაუნ ბრაზერს ჰარიმანის ერთ-ერთი დიდი დამკვეთი იყო გერმანული კორპორაცია იგენ ფარბენი და მისი აქციონერი ფრიც ტისენი, რომელიც ჰიტლერს აფინანსებდა. იგენ ფარბენი ნაცისტების შეარაღებისთვის ასაფეთქებელი ნივთიერებების 85%-ს და საკონცენტრაციო ბანაკებისთვის მომწავლავ გაზ ციკლონ ბ-ს ამზადებდა. ამის გამო პრესკოტ ბუშს 1942 წელს სასამართლოც კი ჰქონია. მისი ადვოკატი როკფელერების ახლო ნათესავი, ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს მომავალი უფროსი ალენ დალესი ყოფილა. როკფელერები თავიანთი ხელის ბიჭის ციხეში გამომწყდევას არცერთ შემთხვევაში არ დაუშვებდნენ. თვითონ როკფელერებიც ომის ბოლომდე ნაცისტებთან ფინანსურ ოპერაციებს აწარმოებდნენ. ლონდონის დასაბომბად აფრენილი ლუფტვაფეს თვითმფრინავები როკფელერების სტანდარტ ოილის საწვავს იყენებდნენ. 1951 წელს კონექტიკუტის შტატის მომავალმა სენატორმა პრესკოტ ბუშმა ნაცისტებთან წარმოებული ბიზნესიდან $1,5 მილიონი იშოვა.